Poezii se abrășumis gzase, cuia odesi se arteșorizul literaturul festival, romelic batum și tardeba mașii ruse, ci ucraine se de sacartul și mogoace poete pe rebulogen monetele obaz. Festivalul odesta sa mai se odesa și de aici comisii mizani cu etnep și oris culturului urtier topis ca acum aveba. Gorțu aja ambobs, trestu maria is cemit un zvaie martos sinshlisa. Adamenii pe valani hutis ganarian și ecnile bida, turagaz dateba, turagaz dala gdeba, adamian urat. Ce mi coeknistis, am zadavarut ce mi tau gan gadavcio, on ragatsam moțesrigdes, damogdebulobis qutkhida, qolis kargi daketril despanebi, arian mains mtserlebi. Საქართველოში ფესტივალის პროგრამა ვლადიმერ მაიაკოვსკის 120 წლის იუბილეს მიეძღვნა პოეტებმა და ფესტივალის ორგანიზატორებმა დღეს ვლადიმერ მაიაკოვსკის საქართველოსადმი დამოკიდებულებასა და მის შემოქმედებაზე ისაუბრეს. ფესტივალის ფარგლებში ვიდეოფილმის ჩვენებაც მოეწყო პოეტებმა ლექსები ქართულ და რუსულ ენებზე წაიკითხეს. ასევე დაიგეგმა თანამედროვე ქართული პოეზიის ნიმუშების თარგმნა რუსულ ენაზე და პირიქით. 1919-1929 წლებში მაიაკოვსკმა გაიარა საქართველოს გზა, ამიტომაც იგი ხშირად ამბობდა: მე ქართველი ვარ. მაიაკოვსკი შესანიშნავად წერდა და საუბრობდა ქართულად. ფიქრობ, რომ სწორედ მისმა შემოქმედებამ გაგვაერთიანა. ჩვენ დავინტერესდით თანამედროვე ქართული პოეზიით, ამიტომაც ჟურნალ ოქტომბერში გამოვაქვეყნეთ მისი თარგმანი რუსულ ენაზე. კარგი იქნება, თუ კი მსგავსი რამ მომავალშიც გაგრძელდება. სხვა ქვეყანაზე, რომ ქვეყანასაც პოეზია ქვია, აქ არ არის პოლიტიკური დატვირთვა, მაგრამ ამ გამორიცხა, რომ შედეგობრივი თვალსაზრისით ეს კიდევ უფრო ხელშეუწყურს დაახლოებას ხალხისას. არ მგონია, რომ აქ იყოს ისეთი საკითხები, რომელზეც შეიძლება პოლემიკა გაიმართოს პოლიტიკური კუთხით. ვამბობ მე ამას პირიქით: გაჟღერდა სურვილი ქართველი პოეტების რუსულ და უკრაინულ ენაზე თარგმნისა, მათ შორის ბათუმელი პოეტების, და ასევე წინადადება, რომ იქნებ აჭარის პოეტებმა თარგმნონ თანამედროვე რუსი და უკრაინული პოეტების ნაწარმოები. ფესტივალი პოეზიის აბრეშუმის გზა ბათუმში უკვე მეორედ ტარდება. პირველად ის 2004 წელს პარომ გრეისვალდზე ჩატარდა. ფესტივალის ორგანიზატორია ფირმა უკრიფელი. ლიტერატურულ ფესტივალს ბათუმში მასპინძლობა აჭარის განათლების სამინისტრომ და ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტმა გაუწიეს.